მაშინ არ იყო ბევრი შესაძლებლობები ჩემი ასაკის ახალგაზრდობისთვის და რა წამსაც ფლექსის არსი გავიცანი, იმ წამს დავიწყე ფიქრი და ოცნება, რომ ოდესღაც შეიძლება და ამ პროგრამის კურსდამთავრებული ყოფილიყავი. Პატარა ქალაქიდან, ახალციხიდან თავი ამოყავი უზარმაზარ ქალაქში, სან-დიეგოში, რომელიც კალიფორნიის შტატში იყო და ერთი წელი, როდესაც ცხოვრობ სრულიად მარტო უცხო ქვეყანაში და გიწევ სხვადასხვა დაბრკოლებასთან გამკლავება, გაძლიერებს როგორც პიროვნებას და ამასობაში გამიჩნდა ძალიან ბევრი მიზანი, ძალიან ბევრი ოცნება და ფლექსის დასრულების შემდეგ ფაქტობრივად დავიწყე ჩემი ბიზნესკენ სწრაფვა, რაც იყო ჩემი თემის კეთილდღეობაზე ზრუნვა. ამერიკაში ყოფნის პერიოდში თითქოს ჩემი ქალაქი აღარ მიყვარდა. მქონდა შეგრძნება, რომ მე ამ ქალაქში ვეღარ გავაგრძელებდი ცხოვრებას დაბრუნების შემდეგ, თუმცა პირიქით, ჩამოსვლის შემდეგ ჩემი ქალაქი უფრო მეტად შევიყვარე და დავინახე ჩემი დიდი როლი ჩემი ქალაქის გაძლიერებაში. თავს ძალიან კომფორტულად გრძნობ აქ და ის საქმიანობები, რასაც ჩამოსვლის შემდეგ ვეწევი, უკვე 10-12 წელია, ზუსტად ემსახურება იმას, რომ ჩემი ქალაქი გავაძლიერო და ახალგაზრდებს და მაცხოვრებლებს მისთან შეხებაც მაქვს სამსახურეობრივად თუ არაფორმალურად, რაღაცა ჩემი გამოცდილების ნაჭერი გავუზიარო. დღეს უკვე ვარ ამერიკის კუთხის ოჯახის წევრი და ლიდერებთან ერთად მეხმარებით ახალგაზრდებს განვითარდნენ, გაძლიერდნენ, აღმოაჩინონ საკუთარი თავი და შეიცნონ საკუთარი ძალები იმისათვის, რომ იყვნენ უფრო აქტიური მოქალაქეები. მქონდათ ინფორმაცია სხვადასხვა გაცვლითი პროგრამების შესახებ, სტიპენდიების შესახებ, რაც ძალიან მრავლად არის დღესდღეობით ახალგაზრდებს აქვთ შესაძლებლობა რომ ამ პროექტებში ჩაერთონ და ჩვენი დახმარებით გამოიმუშაონ ის უნარჩვევები, რაც მომავალში დაეხმარება მათ წარმატების მიღწევაში, დასაქმების ხელშეწყობაში. ასევე ვარ ექსესის პროგრამის მასწავლებელი და სწავლებასთან ერთად მე თვითონ ვითარდები და ვსწავლობ, თუ როგორ ვიყო უკეთესი მასწავლებელი. ამერიკის საელჩოს მხარდაჭერით ჩართული ვარ სხვადასხვა სასწავლო კურსებში, სადაც მეძლევა საშუალება, რომ გავეცნო თანამედროვე სწავლების მეთოდებს იმისათვის, რომ ჩემი სასწავლო პროგრამა იყოს ძალიან მრავალფეროვანი.